საშელახსრულების მინისტრი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს პასუხობს საუბარია საპარლამენტო უმცირესობის წევრთან განცხადებებზე, რომლის მიხედვით ვანო მერაბიშვილის მიერ ოთარ ფარცხალაძის წაყენებულ ბრალდებაზე გამოძიება ჩიხშია შესული. სოზარ სუბარი განმარტავს, რომ ამ საქმეზე მოკლევა ჯერ არ დასრულებულა, მისი შედეგები კი უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ნაციონალურ მოძრაობაში კი ამბობენ, რომ კადრები, სადაც მათი თქმით ციხიდან მერაბიშვილის გაყვანა და შემდეგ დაბრუნება ასახული, საშელახსრულების სამინისტრომ უკვე გაანადგურა. დამატებით დანაშაულის დაფარვასთან გვაქვს საქმე, ვინაიდან ჩვენ ინფორმაციით ეს კადრები, რომელიც გამოძიების ველობის დროს გახდებოდა აუცილებელი დოკუმენტი იმისა, რომ დამტკიცებულიყო ვანო მერაბიშვილი ციხიდან გამოყვანის და მას ზეწოლის ფაქტი, არის განადგურებული და ამ განადგურებაში მონაწილეობდა უკვე საჯარისულების ამჟამინდელი მინისტრი სოზარ სუბარი. ადამიანი, რომელსაც ოდესღაც პროკურორი ერქვა ასეთ არასერიოზულ განცხადებას, აკეთებ როც ირცხულია. მას თუ ყავს მოწმე, რომელიც რაღაცა ახალს შეშურს ჩემსკენ, უნდა წავიდეს პროკურატურაში და აუსახელოს ამ მოწმის გვარი და დაიწყონ გამოძიება, მაგრამ ნუ ან მას ატყვებენ, ან თვითონ იტყვებენ, ხა თვითონ არ უკეთს რას აკეთებს. რაც შეეხება მოკლევას, გამოძიება არ დაწყებულა, მოგეხსენებათ, მოკლევის მასალები და მალე გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის.